ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას კიდევ ერთხელ დღევანდელი დღისთვის და იმ ძალიან აქტიური დისკუსიისთვის, რომელიც დღეს გქონდა ჩვენ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე. მინდა კიდევ ერთხელ დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი კურსი, საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც არის ასახული ქვეყნის მთავარ დოკუმენტში, კონსტიტუციაში, პარლამენტის რეზოლუციაში, რაც არის პირველ რიგში მიმართული ჩვენი ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სრულფასოვანი ინტეგრაციისკენ, რაც არის დადასტურებული საქართველოს მთავრობის პროგრამაში, არის შეუქცევადი და ამ მიმართულებით ჩვენი ნაბიჯები, საგარეო საქმეთა სამინისტროს ნაბიჯები, როგორც აქამდე, ისე მომავალშიც იქნება თანმიმდევრული და სრულ თავსებადობაში ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფო ინტერესებთან. მე არ ვაპირებდი ოპონენტების გამოსვლაზე რეაგირებას, იცით თქვენ, რომ ეს არ არის ჩემი ბუნება და არ გამოვირჩევი ძალიან მძაფრი რეაგირებით, მაგრამ ის, რაც დღეს ჩვენი ოპონენტების მხრიდან მოვისმინეთ, ეს მართლაც იყო ძალიან შეურაცხყოფელი პირველ რიგში მთლიანად საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის და იმ დიპლომატებისთვის, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში უხრჩაუხრელად ემსახურებიან ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. მეც ვიყავი ოპოზიციაში, ბევრ თქვენთაგანთან ერთად, მაგრამ არასდროს არ წავსულ ვარ ჩემი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. არასდროს არ ვკადრულობდი იმას, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ ჩვენი ოპონენტების მხრიდან. ქალბატონმა სალომე სამადაშვილმა მძიმედ საყურებლად შეაფასა. ჩემთვისაც უმძიმესი იყო მათი ცქერა დღეს. ძალიან მძიმე იყო. მათ შორის იმ ადამიანებისგან, რომლებთან ერთადაც გარკვეული წლების წინ ერთად ვიყავით დიპლომატიურ სამსახურში. მათ შეურაცხყოფა მიახენეს მთელ დიპლომატიურ სამსახურს. იმ კოლეგებს, მათ შორის ვისთან ერთადაც მათაც უწევდათ და ის ადამიანები, ვინც დღეს აგრძელებენ საქმიანობას სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. საუბარი იყო აქ სირცხვილზე. სირცხვილი ძალიან ბევრი რამე არის და მათი მხრიდან ეს არის კატეგორიულად მიუღებელი და არასდროს არ შევეგუები და არ მივიღებ ამას. სირცხვილი არის ის, რა მდგომარეობაშიც მიიყვანეს მათ ქვეყანა და რა მდგომარეობაშიც გადმოვიბარეთ ის 2012 წელს. ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია, შედეგი, ის არის სირცხვილი. ბორდერიზაცია, რომელიც შედეგია იმ ოკუპაციის, ეს არის სირცხვილი. ასობით ათასი ჩვენი მოქალაქის იძულებით გადაადგილება და საკუთარ საცხოვრებელ ადგილებში ტოლვილებად ყოფნა, ეს არის სირცხვილი. ათასობით ქართველის გამოძევება რუსეთის ტერიტორიიდან, ეს არის სირცხვილი, ეს არის შედეგი მათი მმართველობის. საქართველოს გაქრობა საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგიდან, ეს არის სირცხვილი. მე აქ ხელთ მაქვს შედეგები და სტატისტიკა. თუ რა იყო 2008 წლიდან 2012 წლამდე ჩვენი შედეგები საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში საქართველოს აქტუალიზაციის კუთხით, მათ შორის მიღებული რეზოლუციების რაოდენობის თვალსაზრისით და რა შედეგები გვაქვს დღეს. სირცხვილი არის ის ნულები, რომელზეც აქ გამოდიოდა ერთ-ერთი ჩვენი ოპონენტი და ამბობდა და იმასაც სრულობდა და საზოგადოება შეცდომაში შეყავდა, რომ ნული არის მხარდაჭერა და საერთაშორისო თანამეგობრობის უმაღლეს დონეზე ლიდერებს შორის განხილვის თემა არ არის. მე ვისაუბრე ამის შესახებ, მაგრამ ისინი არც მისმედნენ. ეს არც არის მათი დამოკიდებულება, რომ მოგისმინონ და ამაზე კონდეთ ადეკვატური რეაგირება. არც მქონდა იმის განცდა, რომ მე მათ გადავარწმუნებდი. მე საზოგადოებას ვესაუბრები და მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს ეს და შედეგებით და არა იმ რიტორიკით და უმსგავსო გამონათქვამებით იმჯელოს, რასაც ისინი დღეს კადრულობენ. სირცხვილი რა არის? 2012 წლამდე გენერალური ასამბლეის მდივნის გაეროს მდივნის ანგარიში ძიძულებით გადაადგილებულ პირთა სტატუსის შესახებ ანგარიში იყო ერთხელ, 2012 წლის შემდეგ იყო 6 ჯერ. გაეროს ადამიანთა უფლებათა საბჭოს რეზოლუცია 2012 წლამდე ნული, ნული. ჩემი პასუხი ბატონ კანდელაკს.
2012 წლის შემდეგ 3 რეზოლუცია გვაქვს მიღებული. გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს უმაღლესი კომისრის ანგარისი 2012 წლამდე 0, კიდევ ერთი 0. 2012 წლის შემდეგ 3. ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მოადგილის გადაწყვეტილებების საკითხზე ევროპის საბჭო კონფლიქტების საქართველოში 2012 წლამდე 0, 2012 წლის შემდეგ 5. ევროპის საბჭოს გემდივნის კონსოლიდირებული ანგარისი კონფლიქტის საქართველოში 2000 წლამდე 6 განხილვა, 2012 წლის შემდეგ 11 განხილვა. აი ეს არის სირცხვილი. და ეს არის ის კონკრეტული შედეგები, რა შედეგებები ჩვენ გვაქვს. მე ვეკითხები მათ, მაშინ, როდესაც კონფლიქტი ახალი დამთავრებული იყო 2008 წლის შემდეგ. და ყველამ კარგად იცის, რომ გაცილებით მარტივია, როდესაც საკითხი არის ცხელი, როდესაც მიმდინარეობს საომარი მოქმედებები, თუნდაც ის ახალი დასრულებული იყოს, რომ მიაღწიოს საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან კაცრ ზემოქმედებას ოკუპანტ ძალაზე და იმაზე, რომელიც ახორციელებს ეფექტურ კონტროლს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. რატომ ვერ მიაღწიეს მათ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ? ამაშია საქმე. აი ეს არის სირცხვილი. სირცხვილი არის ის, რომ ადამიანებს ციხეში აწამებდნენ, სირცხვილი არის ის, რომ აპატიმრებდნენ სატელიტურ ანტენებს, სირცხვილი არის, რომ ადამიანებს საკუთრების უფლება ჰქონდათ წართმეული, პოლიტიკური ნიშნით ხდებოდა საგარეო საქმეთა სამინისტროდან დიპლომატების განდევნა და ამ პროცესს ეს ჩვენი კოლეგები დღევანდელი ხელმძღვანელობდნენ. მაშინ, როდესაც ისინი ხელმძღვანელობდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროს და ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკას. ეს არის ყველაზე დიდი სირცხვილი. სირცხვილი არის ის, რომ საქართველოს საერთოდ გამქრალი იყო 2008 წლის შემდეგ. გაიხსენეთ, რამდენი ქვეყნის ლიდერი ჩამოვიდა 2008 წლის შემდეგ, მე მხედველობაში არ მაქვს კონფლიქტის დასხრომასთან დაკავშირებული მედიაცია, რომელსაც პრეზიდენტი სარკოზი და მაშინ ჩართული ადამიანები, ლიდერები აწარმოებდნენ. რამდენი ქვეყნის ლიდერი ჩამოვიდა 2008 წლიდან 2012 წლამდე საქართველოში? არც ერთი. რამდენი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოვიდა და შეადარეთ დღევანდელ მდგომარეობას. როგორი ინტენსიური ვიზიტები გვაქვს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ეს არის სირცხვილი და პასუხი მათ ქმედებებს. სირცხვილია სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანების სანაცვლოდ ვაჭრობა ორმხრივი შეხვედრების ორგანიზების მიღების კუთხით. ეს არის სირცხვილი. მე მინდა რომ ამ ყველაფერზე ჩვენ საზოგადოებას გქონდეს ძალიან კაფიო და ნათელი შეფასება. საზოგადოება, ჩვენი ხალხი ბრძენია და ყველაფერს კარგად ხედავს. სირცხვილია, როდესაც მაპის არ მიღებას ისე ყიდდნენ საზოგადოებას, რომ მაპზე უფრო მეტი მივიღეთ. ეს არის სირცხვილი. სირცხვილია ის მაღალი მოლოდინები, რომელსაც უქმნიდნენ ვიზა ლიბერალიზაციასთან და ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებასთან და პარალელურად სინგაპურის მოდელზე საუბრობდნენ. ეს არის სირცხვილი. მე კიდევ აღარ შევჩერდები, ძალიან ბევრი რამეა მათ ქმედებებში, რაც იყო სირცხვილი, მათ სინდისზე და ნამუსზე იყოს ეს. არ ვაპირებდი ამ თემებზე გამოსვლას, მაგრამ სამწუხაროდ მომიწია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო, მთელი დიპლომატიური კორპუსი თქვენთან ერთად, პარლამენტთან ერთად გააგრძელებს ძალიან აქტიურ საქმიანობას ყველა მიმართულებით. მათ შორის ევროპული ინტეგრაციის კუთხით, კიდევ უფრო მეტი შედეგების დადების თვალსაზრისით, ნატოში ინტეგრაციის კუთხით და რა თქმა უნდა, ნომერ პირველი ამოცანა ჩემთვის არის ქვეყნისთვის საფრთხეების აცილება, მინიმიზაცია იმ გამოწვევების, რომელიც ჩვენ წინაშეა, რადგანაც უზრუნველყოთ საქართველოში სტაბილურობა, სტაბილურობის გარეშე არ არსებობს არც განვითარება, არც კეთილდღეობა. ძალიან დიდი მადლობა.